რესპუბლიკის მოქალაქე პლატონ ხუციშვილი ღვთისა და მამულის წინაშე ვითხოვ თითეული ქართველისაგან საქართველოსა და ემიგრაციაში გავერთიანდეთ სამართლებრივი კონსტიტუციური საქართველოს რესპუბლიკისა და ერთადერთი ლეგიტიმური პრეზიდენტისა და უმაღლესი მთავარსარდლის ზვიად გამსახურდიას სამართალმემკვიდრე საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის, ეროვნული მთავრობის, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დეოკუპაციის და აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დევნილთა უპირობო დაბრუნების გარშემო და დავიწყოთ უწყვეტი პროტესტი საქართველოსა და ემიგრაციაში კომპლექსურად, რამე თუ ვაიძულოთ საერთაშორისო თანამეგობრობა, ცივილიზებული სამყარო, რამე თუ მხარი დაუჭირონ საქართველოში კონსტიტუციური სახელმწიფოებრიობასა და კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენასა და აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დეოკუპაციას, შეასრულონ გაერთიანებული ერების ქარტია და საერთაშორისო სამართლის ნორმები. მოგიწოდებთ ყველა ქართველს საქართველოსა და ემიგრაციაში. მხარი დაუჭიროთ ჩემს ამ მოწოდებას და თითეული ქართველი დადგეთ კონსტიტუციური რესპუბლიკის კონსტიტუციური მთავრობისა და აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დეოკუპაციისა და აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დევნილთა უპირობო დაბრუნებასთან დაკავშირებით. ღმერთი იყოს თითეული ქართველისა და ერთიანი ქრისტიანული თავისუფალი დამოუკიდებელი საქართველოს მფარველი. ჩვენთანაც ღმერთი.